ორეგანო, ანუ თავშავა, მრავალწლიანი, სურნელოვანი ბალახია, მდიდარი ეთერზეთებით, სეკვიტერპენებითა და C ვიტამინით, რის გამოც ბუნებრივი ანტიოქსიდანტი და ანტიბაქტერიული საშუალებაა. საქართველოს მთებში შეგროვებულ ველურ თავშავას უფრო ძლიერი, კონცენტრირებული არომატი აქვს. თითქოს მთის ჰაერი, ველური ყვავილები და მზით გახურებული ბორცვები ერთად ერწყმის. გემოს პროფილი თბილი, პიკანტური და ოდნავ მომწაროა. იდეალურად უხდება პიცას, პომიდრის სოუსებს, ლაზანიას, გრილზე მომზადებულ ცხვრისა და ღორის ხორცს, ღუმელში შემწვარ ბოსტნეულს, ბადრიჯანს, ყაბახს, ბულგარულ წიწაკას. საქართველოში კი თავშავას უძველესი ტრადიციით ამატებენ სამკურნალო ჩაიში, გაციების, ხველისა და საჭმლის მონელების გასაუმჯობესებლად. ორეგანო ერთ-ერთია იმ იშვიათ მცენართაგან, რომლის ხმელი ფორმაც არანაკლებ ფასეულია. გაშრობის შემდეგ მისი სურნელი უფრო ღრმა და მდიდარი ხდება. ამიტომ იდეალურია ხანგრძლივად მოსამზადებელ კერძებში. გამოიყენე ის სალათებში, საწებლებში, მარინადებში, სახლში გამომცხვარ პურზე, ან უბრალოდ ზეითუნის ზეთში შესაზავი არომატული ნარევისათვის. მიეცი შენ სამზარეულოს ახალი სიცოცხლე პატარა ქილის საშუალებით, რომელიც დიდ გემოს, სითბოს და ჯანმრთელობას იტევს. აირჩიე შენი სტილი: კლასიკური ორეგანო თუ მძლავრი ველური თავშავა და გაანებივრე ოჯახი არომატული, ჯანსაღი კერძებით.